ყველაზე მთავარი, რაც ახლა გვაკლია, ეს არის მიმართება მარადიულთან და მარადიულთან მიმართება ყველაზე სწორი გზა მანდ არის კულტურის გზით. იმიტომ რომ ხელოვნებაში, ტექსტებში, ლოცვებში მანდ არის ეს მიმართება მარადიულთან და შენ რო ეხა მარტო ის გაინტერესებს, რომ ჭამო სვა და რაღაცეები, ეგ დარღვეული გაქვს. და აი, უცებ დავასრულებ შენს კითხვას, რომ მარტო თუ სხვამ გამოგიწოდაო, რა თქმა უნდა, სხვის გარეშე, ამ შემთხვევაში ეს არის ანა, ჩემი ცოლი, ჩემი თერაპევტი, სხვათა შორის სულ ქალები. სულ ქალები. და ისა ოღონდ მანდ გიო ხო იცი როგორ არის რომ სხვა ვერ გამოგიწვდის ხელს. ძალიან ცნობილი ფრაზა გენიალური ქართული ფილმიდან შენთან უკვე უღმა მუშაობს. აბა. ქალებმა დაგღუპე შენ ქალებმა. ორივე იყო თავის დროს.